ჩემგან დაპირებული საგაზაფხულო სიახლეებიდან მეორე ამბავი ეხება აი ამ ნამდვილად გაზაფხულივით გოგოს, რომელიც გუშინდელი დღესავით მახსოვს, როგორ შემოუერთდა BMG-ს გუნდს, დაიწყო და მოამზადა პირველი სტატია, პირველი რეპორტაჟი, სრულიად მოულოდნელი მისთვის პირველი სატელევიზიო ჩართვა პირდაპირ ეთერში. ყველაფერს აგვარებდა და აგვარებს გამორჩეული ერთგულებით. და ესე მიყვება საქმეს. საქმეს, რომელიც უყვარს. და საქმეს, რომელსაც გამორჩეულად უხდება და გამოსდის. ეს ანუკა ჯოხაძეა, BMG საინფორმაციო სამსახურის ერთ-ერთი რეპორტიორი და წამყვანი, მას კარგად იცნობს საქმიანი საზოგადოება. ხო და დადგა დრო. დადგა დრო ანუკა ჯოხაძე სრულად და დამოუკიდებლად უკვე სრულფასოვანი ავტორობით და მართვით ჩაერთოს BMG-ს კიდევ ერთ სატელევიზიო პროექტში. BMG აცხადებს მეორე დაპირებულ საგაზაფხულო სიახლეს და პროექტს და ამ პროექტს ჰქვია ხარისხი. მას როგორც მოგეხსენეთ გაუძღვება და ყოველკვირეულად თქვენთვის შექმნის BMG-ს ავტორი და წამყვანი ანუკა ჯოხაძე. გადაცემა ხარისხი იქმნება ბიზნესებისთვის, რომელიც ჩვენი აზრით იმსახურებს წარმოვადგინოთ როგორც გამორჩეულად ხარისხიანი, როგორც პროდუქციის მიწოდების, ასევე სერვისის კუთხით. და რაც მთავარია, ამ გადაცემით ჩვენ არ ვამოწმებთ კომპანიებს. ჩვენ უბრალოდ გაჩვენებთ რა არის ხარისხი და გაჩვენებთ იმ ადამიანების დახმარებით, ვინც ალმასად ჩამოყალიბდნენ BMG-ს წიაღში და თქვენს წინაშე უკვე ბრილიანტივით ამბებს წარმოადგენენ. წარმატებები მათ და წარმატებები ხარისხს. ვგრძნობ, რომ აქ შეცდომის ადგილი უბრალოდ არაა. ხვდები, რომ აქ შენი დრო ყველაზე ძვირფასი ვალუტაა. ისე მუშაობს, როგორც საათი. უხმოდ და უშეცდოდ. როცა ზუსტად იცი რა დევს შეყუდვაში. როცა ღიმილით გვხვდებიან. ის რაც წლებს უსლებს. თვალს ხუჭავ და ხვდები, რომ შენზე უკვე იზრუნეს. როცა ჩემ დროს პატივს ცემენ. როცა ყველაფერი თავის ადგილზეა. როცა არ მიწევს ზედმეტი კითხვების დასმა. როცა გემო და სტანდარტი არასდროს იცვლება. ყველა მასზე საუბრობს, მაგრამ ცოტა თუ აღწევს. თქვენ მას ყველგან ეძებთ, ჩვენ კი გაჩვენებთ.